Ზერთო მოგესალმებით რადიომედი სტუდიაში. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ კლიმატის ცვლილებაზე, კონკრეტულად კი გამოეხმაურებით საქართველოს მყინვარების ლღობის პროცესს, რაც გლობალური სურათია, ზოგადად მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ამ თემაზე სასაუბროთ რადიომედი სტუდიაში ჩვენ გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროსის მოადგილეს ირაკლია მეგრელიძეს მასპინძლობთ. Madluba, stundovis tis gamarčoba. Patron Irakli, tkven sanam am temaze visaobrebt, umjobesi ikneba albat rom moguatsadat informatsia, chamokhvedit sakartveloshi da principshi pirdaper chventan mokhvedit radioshi, imqobodit chavizghis klevebis saertashorisot tsentris konferentsiaze saverznetshi. Ჩვენ მყინვარების ლღობაზე უნდა ვისაუბროთ, თქოს ეს ერთი თემა და შავი ზღვის კლიმატი მეორე, მაგრამ რაღაც ეს ერთი ამბმაშია და ამ მხრივ საინტერესო იქნება მოგვაწოდოთ ინფორმაცია ამ კონფერენციის შესახებ, რაზე არის საუბარი, აქცენტი რაზე კეთება და ამ დროისთვის იგივე შავ ზღვასთან მიმართებაში როგორი სურათია და შემდეგ უკვე ჩვენ ძირითად სასაუბრო თემაზე გადავიდეთ. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. Პირველში აღნიშნავ, რომ რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის ღონისძიება, რომელშიც მე მივიღე მონაწილეობა. Როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს იყო ორგანიზებული შავი ზღვის კვლევების საერთაშორისო ცენტრის მიერ, სადაც ძირითადად განიხილებოდა სამი ძირითადი საკითხი. ეს გახლდათ, ესე ვთქვათ, ზეწოლა, ზემოქმედება, როგორც ვთქვათ, ბუნებრივი აგრეთვე ადამიანის ზემოქმედებით, კი ბატონო, ანუ ანთროპოგენული ზეგავლენა თვითონ უშუალოდ შავ ზღვაზე. შემდგომში, რაც ყველაზე მთავარია, ლურჯი ეკონომიკის განვითარებაზე იყო საუბარი და ამ შემთხვევაში ბიზნეს სექტორსა და თუნდაც სამეცნიერო სფეროს შორის და ვინც არის ესე ვთქვათ პოლიტიკის მიმღები და გადაწყვეტილების მიმღები მხარე, ესე ვთქვათ, რომ მათ შორის ყოველთვის იყოს კოორდინაცია და მუდმივ, ესე ვთქვათ, კონტაქტზე იყვნენ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სამეცნიერო მიმართულებით ძალიან ბევრი სიახლეები გვაქვს, ვთქვათ, იგივე ამ კლიმატის ცვლილების ზეგავლენის შედეგად ხდება შეფასება, თუ რაზე მოქმედება აქ ამ ზღვაზე და გარკვეული რეკომენდაციებიც გაიცემა, თუ როგორ შეიძლება, ვთქვათ, იგივე დაგეგმვის კუთხით, როგორ შეიძლება რომ განვითარდეს ამამავლოთ, ეს უნდა იქნას გათვალისწინებული როგორც ბიზნეს სექტორის მხრიდან, ისევე იმიტომ რომ თუ გარკვეული რაღაცა რეგულაციები შემოაქვს ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ პოლისი მეიქერებს, ვინც ესე ვთქვათ ამ პოლიტიკის გამტარებელია, იმანაც უნდა გაითვალისწინოს და ეს იყო ესე ვთქვათ ამ შეხვედრის ძირითადი მიზანი იყო, რომ ყველა მხრიდან, ანუ არა მარტო საქართველოდან, არა მარტო მე ვღებულობდი უშუალოდ კონკრეტულ მონაწილეობას სხვადასხვა უწყებებიდან და მათ შორის ყველა შავი ზღვის ქვეყნებიდან, ვინც იყვნენ წარმომადგენლები, როგორც ვთქვათ ბიზნეს სექტორიდან, რა თქმა უნდა, როგორც ბიზნეს სექტორიდან იყვნენ, დიახ, ანალოგიურად ბიზნეს სექტორიდან, იგივე თუნდაც სამეცნიერო სექტორიდან და ასე შემდეგ, რომ ესენი შეახვედრეს ერთმანეთს, იქ და წამოიჭრა ყველა და პრობლემა. აი პირველ რიგში ვიტყვი, რომ აი ზეგავლენა, ესე თქვა სტრესი ამ შავ ზღვაზე და რა იგულისხმება ამაში პირობითად, აი ჩვენი მხრიდან იქნა წამოჭრილი ისეთი საკითხები, თქვა, როგორიც არის ჰესების შენებლობიდან გამომდინარე ის, რომ გახშირებული არის ესე ვთქვათ სანაპიროზე ეროზიული პროცესები, ხშირია წარეცხვები, იმიტომ რომ აღარ ხდება ის პლიაჟმა ფორმირებელი მასალის ჩადინება შავ ზღვაში, რა თქმა უნდა, რაც მერე ავტომატურად იწვევს ესე ვთქვათ ამ აბრაზიულ პროცესებს. ეს ძალიან მოცულობითი ეს პრობლემა ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს ში განხორციელებული მასშტაბური პროექტების შედეგად, ხო? ბატონო, თუმცა იგივე აკვაკულტურის თვალსაზრისით იქაც ჰესებთან მიმართებაში არის, ვთქვათ, ბევრი ჰესი, თუნდაც იმ საბჭოურ პერიოდში აშენებული ჰესები, სადაც თევსავალი არ არსებობს პირობითად და ვერ ხდება ესე ვთქვათ თევზის მიგრირება, ვთქვათ, ზღვიდან ზემო წელში, ზემო სათავეებში და ასე შემდეგ. ბევრი ისეთი საკითხები იყო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გასათვალისწინებელია და გასაგებია. კარგი, ახლა გადავიდეთ მყინვარებზე, რომელთა პრინციპში ფორმირების პროცესში ჩვენი შავი ზღვა იგივე განსაკუთრებულად აქტიურ შეხებაშია, ხო? მოდი სანამ ყინულის ლღობაზე ვისაუბრეთ, აი ამ ნალექის ფორმირებაზე გავამახვილოთ ყურადღება, როგორი არის სტრუქტურა შავი ზღვიდან აორთქლის შედეგად, როგორი ილექება ეს ყველაფერი მყინვარზე, რატომ და რა პროცესების გამო რჩება ეგ დიდი ოდენობით დაიქმნება მყინვარი და შემდეგ უკვე გადავიდეთ მყინვარების დღევანდელ რთულ რეალობას. კი ბატონო, კი ბატონო. ზოგადად ეს არის გლობალური ციკლი,
იცით რომ არის გარკვეული ესე ვთქვათ კლიმატი რომელიც გლობალურია და უნდა ვიცოდეთ პირობითად სადაც იგზემოთ არქტიკაში ნიქცინბირში ყალიბდება და იქიდან შემოდის ეს პროცესი და არის მეორე უშუალოდ მიკროკლიმატი რასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს რელიეფს რელიეფი არის ერთ-ერთი განმაპირობებელი და უკვე მიკროკლიმატი უშუალოდ იქ ზღვასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ასე შემდეგ ახლა რაც შეეხება ნალექებს და როგორ ფორმირდება ძირითადად საქართველოსში მედიცინი დასავლეთიდან ხდება ხოლმე პროცესები, დასავლეთის შემოჭრა გვაქვს ხოლმე და შავ-შავი ზღვიდან გამომდინარე იქნება გაურთლება გვაქვს. ვიცით რომ თითქმის ორად არის გაყოფილი ლიხის ქედს, ესე ვთქვათ, ამ გაყოფილს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს ფაქტიურად ორად არის კლიმატური გასაკვირველია კლიმატური თვალსაზრისით, აქეთ უფრო სუბტროპიკული კლიმატი გვაქვს, აქეთ უფრო კონტინენტური ზომიერი და რაც შეეხება ხო უშუალოდ ყინვარებს და როგორ ხდება მათი ფორმირება ხო ისე და ისე მიდივართ რელიეფზე რამდენად მნიშვნელოვანია ისე რელიეფი და სიმაღლითი ნიშნული ესე ვთქვათ ის თოვლის ხაზი რომლის ზევითაც 3000-დან 4000 მეტრამდე არის ეს ზონა გამოყოფილი ზღვის დონიდან სადაც მოსული ატმოსფერული ნალექი მოდის თოვლის სახით და გამომდინარე იქიდან რომ იქ ტემპერატურა ისეთი დაბალია იმ სიმაღლიდან გამომდინარე იქ ვერ ასწრებს დნობას და ნარჩუნდება და იქ განიცდის ესე ვთქვათ ეს ჩვენ ვეძახით მას ფირნის ველს სადაც უკვე ეს თოვლი უკვე ყინულის სახით გარდაიქმნება და აი ეს ფორმირდება და ყალიბდება არის ერთგვარი რეზერვარი შავ ზღვაზე გარდა იმისა რომ თქვენ ახლა ამ თემასთან დაკავშირებულ კონფერენციაზე იყავით მარტო ამ კუთხით არ გამომხვილეთ შავ ზღვაზე ყურადღება და მეცილად ახლა ჩვენ ვისაუბრეთ დასავლეთ საქართველოს ყინვარებზე იმიტომ რომ თქვენ ამაზე საუბრობთ კიდევაც რომ თუ ავიღებთ კავკასიონის ქედს რომლის ამ ნაწილში ვართ ჩვენ და რომელსაც ორად ყოფს პრინციპში ის ნაწილი სადაც რიკოთის გვირაბი გადის პირობითად რომ თქვათ და შემდეგ უკვე იქით მივდივართ ცირე კავკასიონის ცირე ქედისკენ, მაგრამ ახლა ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ მთავარ ქედზე, იმიტომ რომ მთავარი ყინვარები სწორედ აქ არის და აქცენტი ჩავ ზღვასთან მიმართებაშიც და დასავლეთ საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ გვაქვს რომ კავკასიონის მთავარ ქედზე ძირითადად ერთგვარი რეზერვუარები ყინვარების სახით მეტწილად კონცენტრირებულია დასავლეთ საქართველოში, სვანეთის რეგიონი კონკრეტულად და ამ ხრივ გამორჩეული აღმოსავლეთ საქართველოში გვრჩება გერგეტი, ყაზბეგი, ხო, ყაზბეგის გამყინვარება, გერგეტის თავზე მთელი ეს ჩვენება და აქით ნაწილში მე უკვე როდესაც ისედაც ქედიც ისე არის მოწყობილი, რომ უკვე ნელ-ნელა დაბლა იწევს და კასპიის ზღვისკენ უკვე უთანაბრდება ველს, ხო? და ფაქტიურად უკვე ფრაგმენტულად გვაქვს ყინვარები. ანუ აღმოსავლეთში ჩვენი რეზერვუარი ყინულის არის ყაზბეგი და დასავლეთ საქართველოში იქ არაერთი. აი დღევანდელი რეალობით რამდენად აღქმადი არის ის პროცესი, როდესაც ეგრეთ წოდებული ყინულის ენა, რომელიც მაქსიმალურად ქვევით იყო ჩამოსული, ადრე გვახსოვს, ახლა ნელ-ნელაზე ვითადის და გარკვეულ ახალ ხეობებსაც კი ქმნის. რა რეალობაა ჩვენთან მიმართებაში, სადაც ვიცით, რომ ეს გლობალური პროცესია. ბატონო, გეტყვით, ანუ საქართველოს ზოგადად კავკასიონი დაყოფილია დასავლეთ, ცენტრალურ და აღმოსავლეთ კავკასიონად. ძირითადად, აი როგორც თქვენ ახსენეთ, მყინვარების თითქმის 90% საქართველოში არსებული მყინვარების 90% ცენტრალური კავკასიონის გამყინვარებაშია, ასე ვთქვათ, იმ სამ აუზში, ოთხ აუზში არის მოქცეული, ეს არის რიონის, ენგურის, ბზიფის და კოდორის აუზში არის თავმოყრილი 90% მთელი მყინვარების. ანუ ეს არის საკმაოდ დიდი რესურსი და სიმდიდრე საქართველოსთვის. რაც შეეხება ახლა უშუალოდ დნობას კლიმატის ცვლილების შედეგად ამ გლობალურ დათბობას, რა ესე ვთქვათ ნეგატიური და უარყოფითი შედეგები მოაქვს, ხო? ჩვენ სამწუხაროდ ბოლო თითქმის 80-იანი წლების მერე ჩვენი სტატისტიკური დაკვირვებების, ესე ვთქვათ, მონაცემების საფუძველზე არც ერთ ყინვარზე წინ, ესე ვთქვათ, წინ სულ ამ ყინვარის არ დაფიქსირებულა და სულ გვაქვს მუდმივად უკან დახევა ამ ყინვარების. თითქმის საშუალოდ რო ავიღოთ დაახლოებით მყინვარს სასაკვირველი გააჩნია კონკრეტულ მყინვარზე, იმიტომ რომ არის სხვადასხვა ტიპის მყინვარები, თქვათ იგივე ხეობის, დაკიდული ტიპის მყინვარი და ასე შემდეგ. ჩვენ საერთოდ გადის მთის მყინვარების კატეგორიაში, მაგრამ ის კიდე ქვე კატეგორიებად იშლება. გააჩნია რა ტიპის მყინვარია, საშუალოდ რო ავიღოთ დაახლოებით წლიური უკან დახევა მყინვარებზე, აი პირობითად მაგალითად ავიღოთ გერგეთის მყინვარი, არის დაახლოებით 10-15 მეტრი წელიწადში. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ეს ტენდენცია შენარჩუნდა, არის გარკვეული
ეს მარტო არის, არ მარტო საქართველოსია, მოდით ესე ვთქვათ, და კავკასიონის გამყინვარებაზე. იგი ავიღოთ პამირის მთები, იქით ანდებისკენ წავიდეთ, ავიღოთ. ყველგან ერთი სურათი ხო თითქოს? კი ბატონო, კი ბატონო, ყველგან თითქმის ერთი და იგივე სურათია, ყველგან არის ესეთი დინამიკა, სადაც მიდის ინტენსიური აბლაცია, დნობის პროცესი. Da, glaciologii au făcut cu atcarcoul, modelele va cacete buli, gangarișe buli, rogor, climatism, mimdinare, a sebe, samo malo scene bizgatuali, scenarii zgatuali sinebit, samo malo scenarii și guli schemabaro, tu temperatura, da, hlobit, pirovitat, orgradu sam de moi imata, is tendenția rogor, au făcut cu atcarcoul, temperatura is matepas. Da, hlobit, is cine rinoare, bila, trei sarse, pos pacti, urat, avarie, sebe, za suga creba, da, is didim rinoare, bi, gada, x, bo, cu am cirem rinoare. Întâi მყინვარები gândește-vă un cine mcinoarebi. Tu la dacă sacmelia, ma gram să-mi zucaro realoba. Ce în logicura tu credeai tu cum e climatismul le bis ședegeb, s-au melit să își hebat calmoar nebși, metcherebși, da s-au asfalt tipisti kiurube durebași. Aie, esi tru aguixnet, ramdene daris, dacă gazul წლებში, ჩვენ მთიან რეგიონებში, წყალმოვარდნების სწორედ ამ პროცესთან. Ე ბატონო, კარგი საკითხი წამოწიეთ, ესე თქვა, ეს მყინვარების დნობა, ეს ინტენსიური დნობა თავის მხრივ ავტომატურად ქმნის ესე თქვა საფრთხეს, წარმოქმნის საფრთხეებს იმ მყინვარულ ხეობებში. Rasat se ეძახით ჩვენ periglacialur საფრთხეებს, ესე თქვა, უკვე დნობის შედეგად, ინტენსიური დნობის შედეგად. Zogadat mqinuari ari rogorc socxali organizmi is tavisi ese tvkat dakhrilobidan gamomdinare zemoqelshi ari akumulatsii zona sadats ikvebeba akvevit ari ablatsii zona sadats dneba da is mudmivat ese tvkat dinamikashia mqinuari am dinamikidan gamomdinare is am ese tvkat ახორციელებს მსხვრევას აი იმ ქანებში, იმ გეოლოგიურ ქანებში, სადაც არის ჩამოყალიბებული ეს მყინვარი. Იმიტომ რომ ხდება ესე თქვა ნივაცია ქვია, როდესაც ეს დნობის შედეგად ნაჟონი წყლები იჟონება, მერე იქ ქვევით იყინება, აი ეს მყინვა უკვე იწვევს ამ ქანების მსხვრევას. Ეს თუნდაც ვულკანურ ქანებზია საუბარი, რომელსაც ვერაფერი ვერ აღუდგება წინ და ეს ნაშალი მასალა, ანუ მორენული მასალა ფაქტიურად რჩება უკვე ესე ვთქვათ როგორც ბომბი, იმიტომ რომ ძლიერი ესე ვთქვათ ნალექის, უხვი ნალექის შედეგად შესაძლებელია და არამარტო შესაძლებელი ქონია ბევრი შემთხვევა, გლაციალურ ღვარცოს ვეძახით, როდესაც ყალიბდება ეს გლაციალური ღვარცოფი და საკმაოდ ესე ვთქვათ negativul este de gebit, ce întocmai și srubeba. Agrepeș cheoba și esico. Esico, ciuberis cheoba și ciuberis cheoba și aici am intrat să scoatem șoareci metcoro. Es agretu aici, ceva sunt inuaruli, tabebis, nu este din genezisis, tabebis, rogor să aibă cont. Inuaruli, da calibdeba, este tip tabebi, s-a dat, ai magalitet, ciuberis magaliti au ihot, dinare nenscaras, marginea și nakadi, ocrila scheoba, dinare ocrila, s-a dat, i-i ca să analogiu, rogor cu inuari, i-i თითქმის იგივე სცენარი განვითარდა, დიდი ნალექის შედეგად მოხდა მის გარღვევა, დიდი რაოდენობის წყალი წამოვიდა, საბედნიეროდ მსხვერპლი ამას არ მოყოლია, თუმცა ძალიან დიდი ესე ვთქვათ მატერიალური ზარალი ჰქონდა სახელმწიფოს, ძალიან ბევრი სახლები დაზიანდა, იქ სასოფლო სამეურნეო სავარგულები და ასე შემდეგ, და დაიღუპა პიროტყვი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ეს შეუქცევადი პროცესია. Da, amas ჭირდება დეტალური კვლევა, გარკვეული ესე თქვა პროგნოზების გაკეთება, სად რა საფრთხეები გვაქვს. Ხო, ამ მხრივ ერთ-ერთი გამოსავალი არის სტრაფი შეტყობინების მექანიზმები. ჩვენ მის მნიშვნელობაზე 2015 წლის თბილისის მოვლენების შემდეგ გამომახვილეთ ყურადღება, მაგრამ რამდენადაც ვიცი, გამყინვარწვერზე ფლად ისეთი მარტივი სისტემა შეიძლება არ იყოს, როგორიც ეს სხვა ნაწილში გამოიყენება. Ანუ რა მექანიზმები არსებობს, რა ტექნოლოგიური შესაძლებლობა გვაქვს ერთის მხრივ დაკვირვებისთვის და მეორეს მხრივ შესწავლითი ანალიზისთვის, ალბათ ხო, მეცნიერებს ეს ჭირდებათ. ვერემდე იყო ერთი წლით უკან უსრებდა თევდორაკის კატასტროფული მოვლენა გახსენებთ, რომელიც ასევე უკავშირდება ყაზბეგს. უკავშირდება ყაზბეგს, ყაზბეგს გამყინვარებას. ეს ხო 2014 წლის 17 მაისი, რა დროსაც ზღვის დონიდან 4700 მეტრ სიმაღლეზე მოხდა ესე ვთქვათ კლდოვანი მასის ყინულ მასასთან ერთად მოწყვეტა. Ეს იყო დაახლოებით 5 მილიონი კუბური მეტრი მოცულობა, თვითონ ეს
მასალა რაც ჩამოვიდა და გადაკეტა მოახდინა ხეობის მდინარე თერგის გადაკეტა შეგუბება ჩამოყალიბდა ბუნებრივი ტბა და ნუ გახსოვთ რომ 7 ადამიანი დაიღუპა შედამოღებით ჯგუფი მუშაობდა ცნობილი ფაქტია ხო ამაზე უარესი შედეგები მე ჩვენ მივიღეთ შედეგები თვალსაზრისით რომ მატერიალური ზარალი გაცილებით მეტი იყო სვერკლის სვერკლის შემდეგში ნაკლები იყო ეს იყო 2000 იმავე წელს აგვისტოში 20 აგვისტოს და მე 30 აგვისტოს ეს უკვე ჩვენ ნაწილში საზღვართან დარეალის ხეობაში კი ბატონო როდესაც აი ის იმდროინდელი ჩამოტანილი მასალა სადაც აკუმულირებული იყო მთლიანად ხეობაში აი ძლიერი წვიმის შედეგად მოხდა ერთიანად ამის გამო აიღო და უბრალოდ ეს ჩამოიტანა ეს ჩამოიტანა და ამან უფრო დიდი ზიანი მიაყენა იმიტომ რომ აქ წყალი ეს ვთქვათ უფრო турбулентური ესე თქვა турбулентური ვარცხოფი ქონდა და არასტრუქტურული იქ უფრო სტრუქტურული იყო იმიტომ რომ წყალი ნაკლები იყო წყალს მომეთაც მასა იყო აღემატებოდა და ის უფრო კი ბატონო და ის იმან ვერ მოახერხა და რეალამდე ქვევით უფრო ჩასვლა იმ ხეობაში სადაც ჩვენი სასაზღვრო შემიქნებოდა მისი ჩასვლა ვიდრე იმ შემთხვევაში როდესაც მოხდა რეალის ხეობაში ამან უფრო ესე თქვა დიდი ზიანი მიაყენა ან ისეთი როგორი ვიწრო ყელია იქ კი ბატონო ეხლა ამის მერე რა გაკეთდა ესე თქვა სახელმწიფო საკმაოდ აქტიურად ჩაერთო და შვეიცარიელი ექსპერტები დაუიქირავეთ, ჩამოვიყვანეთ მათ ეს შეგვიჩიეს ლოკაციები, სად უნდა განგვეთავსებინა სად იყო ესე თქვა ცხელი წერტილები და სად უნდა განგვეთავსებინა ეს სისტემა, გაფრთხილების განგაშის სისტემა, რომელიც რადიოსიხშირეზე მუშაობს. და გადასცემს ესე თქვა დროულად დაფიქსირების შემდგომ იქ არის გარკვეული ზღვარი დაწესებული 2 მეტრზე ზევით თუ მდინარის ესე თქვა დონე აიწევს ეს ნებისმიერი ის იქნება იგივე ეს თქვა ტალოხოვანი მასა თუ წმინდა წყალი იქნება როგორც კი სენსორი ორი სენსორი არის ესე თქვა რადარული ტიპის სენსორი რომელიც პირდაპირ ხეობის მიმართულებით შეულად არის მიმართული და აფიქსირებს ამ დონის მატებას და ეს არის ზღვარი რომ 2 მეტრზე ზევით უკვე განგაშ გადმოსცემს და პლუს კიდე ჩაკიდული არის ხეობაში ესე თქვა ლოდი სადაც რელეზი არის, ძალიან მარტივი იმაზე არის აგებული, ამ ლოდის მოწყვეტის შედეგად ავტომატურად ირთვება და განგაში გადაეცემა. არის ხთეს ხეობაში გაკეთებული საევაკუაციო ბილიკი, უკვე მომზადებული, მათ არაერთხელ ყოველწლიურად ჩვენ ეს ესე თქვა ეს ფოლს ალარმის რო ეძახით, ცურ განგაშები ტარდება. ვარჯიშებს უტარებთ ადგილობრივები მესაზღვრეებისთვის კი პოლიცია, მესაზღვრეები, მებაჟეები, ვინც იქ არიან, კი ბატონო. და მათ აქვს გეგმა იციან თქვა სიგნალის დაახლოებით სამწუთამდე აქვს დრო საით უნდა გაიქცნენ იციან საევაკუაციო ბილიკი უკვე საიდან უნდა გავიდნენ ის რა უნდა გაიტანონ ასე შემდეგ სასურთან რო დაკიდული ბილიკია ეს ამის ნაწილია რაღაც მეტალის ბილიკი რო მეტალის ბილიკი რო არის თავისი ფოთამცავისგან დამცავი რო გაკეთებული ეგ გაკეთა მას მერე ანუ ეს არის სპეც ბილიკი ასე თქვა სპეც ბილიკი საევაკუაციო ბილიკი არის კი ბატონო გაკეთებული და რაც ყველაზე მთავარია ის 1 კილომეტრიანი მონაკვეთში 1 კილომეტრი მონაკვეთში სადაც უშუალოდ ამალი დევდორაკი უერთდება თერგს თენანს ყველაზე დიდი მომდინარე საფრთხეებია იმ მონაკვეთში უკვე გაკეთებული ულია გვირაბი და ფაქტიურად ის 1 კილომეტრი მონაკვეთში ფაქტიურად საფრთხე თლიანად აცილებული და საზღვართანვე კი ბატონო და რა შეიძლება თქვენ შეკითხოს ცოტა გამიგზავნა არა შეიძლება იყოს ამას მონიტორინგს რაც შეიძლება კი ბატონო მონიტორინგს რაც შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მთელი ქვეყნის მასშტაბით განმსორბულ სააგენტო ახორციელებს დაკვირვებებს როგორც მეტეოროლოგიურ ისე ჰიდროლოგიურ პარამეტრებზე. როგორიც არის პირობითად მეტეოროლოგიურში ტემპერატურა, ტენიანობა, ატმოსფერული ნალექი, ქარის მიმართულება, სიჩქარე, ატმოსფერული წნევა და ძალიან ბევრი პარამეტრები, მათ შორის მდინარეებზე ეს გახლავთ წყლის დონე და მდინარის ხარჯი. ანუ ფაქტიურად წავლოთ ამ ბუნებრივ პროცესს, მიმდინარე ამ ყველანაირ პროცესს. ეხა საკმაოდ ამბიციური პროექტი გვაქვს მწვანე კლიმატის ფონდის მიერ დაფინანსებული, რომლის გამოხორციელებაც არის გაეროს განვითარების ფონდი. და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ 154 ერთეული ჰიდრომეტეოროლოგიური ავტომატური სადამკვირვებლო სადგურები შევიძინეთ და ეხა მიმდინარე პროცესია, როდესაც ჩვენი ჯგუფები ველზე არიან და ხდება ამ სადგურების ინსტალაცია მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს რაც ასაკვირველია ეს სადგურები ავტომატურ რეჟიმში ესე ვთქვათ გადმოსცემს ამ ინფორმაციას რომელიც ჩვენ გვეხმარება რომ გაუმჯობესდეთ ეს ესე ვთქვათ პროგნოზირების ხარისხი და აი ეს მოსალოდნელი სტიქიური ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენების შესახებ წინასწარი გაფრთხილებაში ესე ვთქვათ არის უნიშნულოვანი ესე ვთქვათ როლი გააჩნია ამ სადგურებს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია
ეს ის შესაძლებლობა, რომელიც ტექნოლოგიური განვითარების ხარჯზე ჩვენ გვაქვს და პრინციპში ამაზე მოწინავე სხვა შესაძლებლობა აღარ არსებობს, ხო? არა, ეს არის თანამედროვე აპარატურა, რომელიც საქართველოს 93 წლიდან გახლავთ მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის წევრი ქვეყანაა. Da, სწორედ ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის, თქვათ, მოწინავე ქვეყნებში, თქვათ, გერმანია, ინგლისი, ბრიტანეთი, საფრანგეთი და ასე შემდეგ, რა სისტემებსაც ისინი იყენებენ, ანალოგიური სისტემები გვაქვს ჩვენს, ანუ იმ მსოფლიო მეტეოროლოგიური ორგანიზაციის რეგულაციების მიხედვით, მათ სტანდარტებს ვაკმაყოფილებთ და ზუსტად ისეთ სადგურებს ვამონტაჟებთ. გასაგებია და სასიგნალო მოწყობილობების გარდა, ნუ ალბათ რჩება პრინციპში, თუკი რთული სურათია, იქ უკვე აერო დაკვირება, ხო, აქ შეიძლება დრონიც გამოიყენოს. Да, საკვირველია, კი, უკვე დისტანცი ჰორიზონტირების მეთოდს ჩვენ საკმაოდ აქტიურად ვიყენებთ. Არის გარკვეული, ესე ვთქვათ, უფასო წყაროები, ეს რესურსებს ასახიან, რაც ნებისმიერ შეუძლია რომ გამოიყენოს. აი მყინვარებთან დაკავშირებით, ეხა ეს დისტანციური, ვთქვათ, არაკონტაქტური დაკვირვებები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მყინვართან მიმართებაში იქ სადაც ვთქვათ 1800 მეტრზე უკვე ჩვენ ალპური ზონა გვაქვს, ხო? და ალპურ ზონაში უკვე ფაქტობრივად ტყის მასივი აღარ არის, სადაც უკვე მყინვარები გვაქვს, იქ აღარც ტყის ფენა გიშლის ხელს და მარტივია მყინვარების იდენტიფიცირება, ყოველწლიურად დასურათება მყინვარების, შემდგომ ამის სივრცითი ანალიზი, დადება ამ ორი ფენის, ამ ორი აერო ფოტოსიერთმანეთის და იქი ნახდება მერე უკვე ამ ფართობების შემოხაზვა და ძალიან მარტივად დადგენა თუ თქო იგივე მდინარე როგორ დინამიკაშია, თქო ყოველწლიურად ფართობ ები როგორ მცირდება. გასაგებია. Და რა სურათამდე შეიძლება მივიდეთ აი ამ გლობალური დათბობის შემთხვევაში, თუ ასე გაგრძელდება, თქვენ ახსენეთ რომ თუკი პროცესი კიდევ უფრო მოიმატებს, ის რაც არის მაღალი დონის მყინვარწვერი, იქცევა დაბალი დონის რაღაც ყინულის რეზერვუარად, ხო? და იმის ამარა დაურჩებით. უბრალოდ ესეთი უტრირებულად რო შევხედოთ საკითხს, შემთხვევაში შემდეგ უკვე ეს ციკლი როგორი გაიქნება? ახლა თქვათ, აორთქლდა მთის წვერზე სხვა ტემპერატურა, ვერ მოასრო გალღობა, დაიდო იმას სხვა დაედო, გაიყინა და იქცა რეზერვუარად, ქვევით მოედინება, აქ დნება და რაც აქ აკლდება, პრინციპში ზევით ივსება და ეს პროცესი მუდმივი იყო. ახლა ზევიდან აღარ ემატება და ქვევიდან კლებულობს და ბალანსი დაიღო და თუ ანუ მთავარი ყინვარი იქცა ერთ-ერთ რიგით ყინულის რეზერვუარად, აი მერე როდესაც ციკლი არ იქნება ეს წყლის ჩამოდინების ხმელეთისკენ, მერე რა ხდება? მარტო კაცობრიობა რჩება მიწისქვეშა გრუნტის წყლის იმედად, ხოლო კი ბატონო, არა მარტო გრუნტის, ნუ ზედაპირულ ზოგადად მყინვარების როლი ზედაპირულ ჩამონადენში საქართველოში არის დაახლოებით 30%. ჩამონადენში გულისხმობ წილს არის 30%. აქედან გამომდინარე, მყინვარების გარდა ჩვენი მდინარეები საზრდოობენ, როგორც თქვა, თოვლის ნადნობი წყლებით, ისევე ატმოსფერული ნალექებით, ისევე მიწისქვეშა წყლებით, ასე რომ საქართველოს საკმაოდ დიდი ქვეყანაა ამ კუთხით და ამ მხრივ. მე არ ვიტყოდი რაღაცა პანიკის საფუძველი არსებობს, თუმცა დიდარი რო არის ზუსტად ისის განაპირობებს, რომ ჩვენ მყინვარები გვაქვს, რაც ესე ვთქვათ, ფუფუნება და ბევრ ქვეყანას ეს ფუფუნება არ გააჩნია. მყინვარებს ძალიან ბევრი დანიშნულება აქვს, იგივე ჰიდროენერგეტიკული თვალსაზრისით, იგივე ტურიზმის მიმართულებით და როგორც ესე ვთქვათ, რესურსი ქვეყანაში, სასმელი წყლის რესურსი თუნდაც, იმიტომ რომ ეს არის რეზერვი ჩვენი ქვეყნისთვის, ასე რომ მაქსიმალურად მე ვფიქრობ, რომ რაციონალურად უნდა იქნას ათვისებული, სანამ ჩვენ ეს რესურსი გვაქვს. თუმცა სამომავლოდ რაც შეეხება, რა იქნება ეს ძალიან რთული საქმეა. შეიძლება ისე შეიცვალოს ეს პროცესი, რომ პირიქით რაღაცა ისე დატრიალდეს და მცირე გამყინვარება მოვიდეს და პირიქით შეიცვალოს აბსოლუტურად ეს ციკლი და პირიქით დატრიალდეს და თქვა უფრო მეტი გამყინვარება ქონდეს, ნომა ნაკლები ქონდეს და გაიზარდეს. რაც ასევე ცალკე სხვა ტიპის პრობლემა იქნება საქართველოსთვის. საქართველოს. ნუ აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია საადაპტაციო ღონისძიებების გატარება. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ წინასწარ, რომ აი ეს კლიმატის ცვლილების შედეგად ჩვენ ეს რას მოველით, რა საფრთხეები გვაქვს მომდინარე ამ კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარე, და სწორედ მოხდეს შეფასება ამ საფრთხეების და ეს მერე არ დაიდოს ესე თქვა თაროებზე, რომ ამის რუკები ეხა ჩვენ სხვათაშორის აი მე რო ვახსენე ეს პროექტი ამ პროექტის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით დაიყო მდინარეს 11 აუზად და 11 აუზში სამწუხაროდ გარდა ამ ოკუპირებული ტერიტორიების მიმდინარეობს
საფრთხეების იდენტიფიცირება და დარუკება და რისკის რუკების მომზადება, რასაც სამომავლოდ ძალიან მნიშვნელოვანია. აი მე ვთქვი, რომ ეს თაროზე არ უნდა შემოიდოს, იმიტომ რომ ამას უკვე სამართლებრივი ესე ვთქვათ მხარეც ექნება სამართლებრივ ჩარჩოებში მოექცევა. ამას არ აქვს მნიშვნელობა, ხა ვთქვათ, პარლამენტი დაამტკიცებს თუ განკარგულები დაამტკიცება მთავრობის, რაც ყველაზე მთავარია. Iz municipalitetebi, ხელმძღვანელებენ სწორედ ამ რუკის მეშვეობით, იგივე იუსტიცია, საჯარო რეესტრი. Არ ვერანაირ შემთხვევაში აღარ უნდა მოხდეს იგივე სამშენებლო ნებართვების გაცემა, იგივე მიწის რეგისტრაცია. Ეს ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია. Ის იქნება ფენა, რომელსაც ამოუდებენ და ის კოორდინატი, მაგალითად თქვენ თუ გაინტერესებთ რაღაც კონკრეტულ წერტილზე შეძენა გნებავთ ან რაღაც შენებლობა, ეს წერტილი თუ მოხდება და იქ არის გარკვეული მეთოდოლოგია შემუშავება, მოხდება წითელ ზონაში, აკრძალულია, მოხდება ყვითელში. Არ უნდა მოგეცეს მშენებლობის შექმნა. Კი ბატონო, წვანე შემთხვევაში უკვე ნებადართული იქნება და მადლობა ღმერთს, რომ მივდივართ აქეთკენ და ძალიან მალე ჩვენ უკვე ეს რუკები გვექნება და ეს უკვე ეს დამტკიცდება და სამართლებრივი ბრივი ესე თქვა ჩარჩოებშიც მოექცევა და ეს მნიშვნელოვანია, ვიღაცას შეიძლება ხო თვალში რაღაც ადგილი მოხდეს, მოეწონოს ლამაზი ხედი იყოს, მაგრამ ვერც გაანალიზოს რა საფრთხე შეიძლება იმალებოდეს ამის უკან. რაც შეიძლება იმ ნაწილს, როდესაც ჩვენ რაღაც რადიკალური სცენარი განვიხილეთ, რომელიც საერთოდ ლღობას ყინულების გულისმობს და თავარი მყინვარწვერის რიგითად პირობითად ქცევას მოიცავს. Ну, ამ შემთხვევაში მე როსაუროდით მახსენდება ის ერთ-ერთი ვერსია, რომელიც მე-6 საუკუნემდე ხო ჩვენ აბსოლუტურად სხვა ციკლი გქონდა, ხო, დათბობის ციკლი იყო და მე რეიცლება და საერთოდ იყო ის ვერსიაც, რომ ასეთი მყინვარები კავკასიონზე არისო და გადასვლა და კომუნიკაციაც აბსოლუტურად სხვა იყო და ნუ ის ერთ-ერთი კიდე სხვა შორსაუკუნე ერთ-ერთი ვერსია იყო, რომ კოშკებიც იყო იმ კლიმატის შესაბამისობასთან უფრო მოქცეული, რომელიც მე უკვე ზალა შუა საუკუნეების მე იცვლება, ხო, ეს კლიმატი. ეს უბრალოდ ეს გამოხმაურების სახით, ასე რომ ბუნება ერთფეროვანი და ერთგვაროვანი არასდროს არ არის. აი თუ შეიძლება კარგ მაგალითს მოვიყვან, ჭავჭავაძის განდეგილი, ალბათ ყველაზე ისიც და აი სწორედ ყაზბეგზე რო ავდივართ, გერგეძე რო ავდივართ, იქ არის აი ეს გამოქვაბული, სადაც ბერი ცხოვრობდა და იქ თაფლი მოყავდა, ნუ ფუტკარი იყო, ნუ ხო წარმოგიდგენი იქ რა ტემპერატურა, სხვა კლიმატი იყო, გასაკვირველია, აბსოლუტურად სხვა კლიმატი იყო და ასე რომ ესე იკვეცხება კლიმატი. ხო, ამას ვამბობ, რომ კლიმატი იცვლება და უბრალოდ ახლა ჩვენ თანამედროვე ადამიანს ინფორმაცია არანაკლები ქონდა ალბათ რაღაცა თავისი შეგრძნებების დონეზე ძველი ეპოქის ადამიანებს, მაგრამ თანამედროვე ადამიანს აქვს იმის საშუალება, რომ იგივე ტექნიკის გამოყენებით მეტი ცოდნა ქონდეს და მოქნილობის შესაძლებლობა უნდა ქონდეს ალბათ უფრო მეტი, რომ ვერსიები განიხილოს, გაანალიზოს და კლიმატის ასე ცვლილების შემთხვევაში რა მოლოდინია და რისთვის იყოს და ისე ცვლილების შემთხვევაში უნდა გააკეთოს, რაც ასევე რესურსებთან არის დაკავშირებული. მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა ამ საინტერესო დიალოგისთვის და იმედი დავიტოვოთ, რომ რაღაც არ ვიქნებით რთული ცვლილებების მოწმენი გეოგრაფიული თუ კლიმატის ტრანსფორმაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძალიან მგრძნობიარე და სენსიტიურად დაისახება თანამედროვე ადამიანზე, იმიტომ რომ სამ ტექნოლოგიური გახდებოდა კაცობრიობა ტექნოკრატული და განვითარებული ამ მხრივ, მანამდე ალბათ უფრო მოქნილი იყო და უფრო მეტად შეეძლო კლიმატურ ცვლილებებთან ასე ვთქვათ ადეკვატურობა და ადაპტაცია, ვიდრე ახლა, იმიტომ რომ რაღაც უნარები ჩვენ აი ამ რეალობიდან გამომდინარე დავკარგეთ და ესეც დასაფიქრებელია. დიდი მადლობა რადიომედი სტუდიაში, ჩვენ მასპინძლობდით ადამიანს, რომელმაც მოგვაწოდა ინფორმაცია საქართველოს, კონკრეტულად საქართველოს გავაკეთეთ მეტი აქცენტი მყინვარების დნობაზე და ნუ ეს არის ის რეალობა, რომელიც მთელი სოფლიოს მასშტაბით გრძელდება და ამ ფაქტს ვერსად გავექცევით. ირაკლი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. რადიო ინტერნაციონალში ვახსენებ, რომ ჩვენ ირაკლი მეგრელიძეს გარემოს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელს მასპინძლობდით. ჩვენი მასთან ფიქრობ საინტერესო დიალოგი აითვირთება რადიო ამინდის Facebook გვერდზე დროებით.